Moges albebit levan mas albelim, avide oși șev cmnat, screcis platforma ze, calculatoris proiecti. Ce mă vedit screcis se, șev divartar la ce în se sign in, ac ce ab zerut, ce în sahel sta kvar, sam șed hoș levan mas zi, sign in. Ac cu apus proiectevi urați cu apusul check mili și am dat tava girot create gata și guzlia țap și abot gata vedit backdrop epse da cam uitanet backdrop ian chose backdrop da și guzlia avirciot ce întâi s-a solveli ertertii backdropi me avirce ahla beach house. Am ieșit de cadă de art choose sprite epshi. Cadă vedit people shi. Am ieșit de cadă și modi aviciot vici. Ես ուջի դավսուատ ակ, դա դավից ադվախլակ ոդեպիս ձերը. Ես էգի, չու էին, վիչի մա ունդակ ու գիտխոս, թու համուկն է դեպիս չատարի բակ սուրս դա, վիչի մա ունդակ համուկ ու գիտվալոս ես խոյլավ. Am gândit de ori tivin tepsi, că mă uit anet ven flect click, iar nu e simas nici la vsrob, rodesat sa iam zale droșa sta ma cert ramohtez. Am ișem de ca da vedit control epsi, dați am uiret forever, iar nu mut mi vad cam iortez, es mokme de pe bianu cam utfliti proces, si mut mi vad ca gunde ortez, sa nam citel, certel sa arta ma cert. Șem de ca da vedit sensing epsi, dat am uitat azi cu voțiu neima, nu știu cum e tros, rac cu ea, am rac cu ea, care unde e tros, am asta văzut că pune pe absolut, da, că da, zerot, ram, ok, ne debiș, ce atare bag sus. Amis șemdec, gata, duart, control, codep și dat am uvirat if zeni ot xjer. Am şeguit zile erdhel dat am uvirat ta chavsvat ta şemtek tava duplicate tot. Gar ki axla if zeni as nişnavs tu ragat mokmete ba mokte ba mașin raunda mokte saxra ak raunda chavsarot. Ese ki tu chven gamtsem pasubs rom magalitat gvinda mimatebis an kamravlebis chatareba. Mag shemtkhovashi აქ უნდა დაგვიანგარიშოს შემდეგ ხომ მოდი აქ ფრჩხილებში ჩავწეროთ პლუსი გამოკლება გამრავლება ფიფქი და გაყოფა დროში აი ამ 4 მოქმედებიდან ახლა გადავედით ოპერატორებში ანუ მწვანე ბლოკებში და წამოვიღეთ უდრის 50 აი ეს წამოვიღოთ და ჩავსვათ Auzile blat marginii dan marginii zaiet, a se derode sa tetr contur sky keter, is ujra, mașin gaușuit, helida, ceavarte pe automatura tocmai și grid. Iar ahba, acum da butrat, ce veni ca se muli pasul, iar nu raca spangera cum cam o va, ca nu ți-a dus și asum da la giro, ai cam o vita ac spangera, am al kit haram, o crede picea terbac surta, ce veni tu miuti tept plius. Da, ender stava cert. Am șemtova și S plus și nahul iar sensing abyss, stau auzot sensing abyss, ai am sorepși. Ai am sorem de la cert, ai am sorepși plus iar și nahul. Anu es am sori unde ți am ovi cu tahla, dar ce au sfat ai ac. Anu tu ce veni ca să muli pasuhi, toli icneba plus, is anu. Tu ce veni ca să muli pasuhi, icneba plus, ho, am șemtova și. Mașina unda moctez, mașina unda kithoz mithari pirvali ritskui, mithari meore ritskui, da, șendec da ajamos ese. Anu ise, zamo uget ask what's your name, da ak unda kithoz mithari pirvali ritskui. Amis șendec, rodesat ce în pirvali ritskui svetkuit, ეს შენახული იქნება, ანუ ამ სვერებში გაიცემა პასუხი.
Magram, sadrats unda shevi nakhot, kho, anu were ebshi unda katavidet da unda sheuknet akhla chven tsvladebi. Me ite were ebs davajirot, ak davtserot irveli ritskhvi. Ra tkma unda wer davtsert pirveli tanamamravli, anu pirveli shesakrebi, an gasaqopi gamqopi wer davtsert, imetom rom am შემთხვევაში არ ვიცით რა მოქმედების ჩატარება მოგვინდება ხო ხან მიმატება მოგვინდება ხან გამოკლება ხან გამრავლება ხან გაყოფა ამიტომ პირდაპირ შეგვიძლია ვიცოთ პირველი რიცხვი და მეორე რიცხვი ოკეი ახლა გადავედით აი აქ ვერიებში კი ვართ მაგრამ წამოვიღეთ set my variable და ჩავსვით აქ და როდესაც ჩვენ პირველ რიცხვს შევიყვანთ აი მაგათაც რომ გაგუშვით ეს რა მოქმედებით ჩატარება გსურს ხო გვეუბნება მაგალითად პლუს ენტერ შემდეგ შეგვეკითხება ეს კვერტით გადავწიოთ შემდეგ შეგვეკითხება თუ მითხარი პირველი რიცხვი ხო აქ რომ ვუთხრათ ჩვენ პირველი რიცხვი მაგალითად 3 და ენტერი ეს პირველი რიცხვი შენახული იქნება ახლა ამ სწორებში აი აქ 3 ამიტომ ჩვენ ცვლადებში უნდა შევინახოთ პირველი რიცხვი აქ უნდა ჩამოვშალოთ და მეუთითოთ პირველი რიცხვი და ეს ამ სველი უნდა ჩავსვათ აი აქ რომ პირველი რიცხვი შეინახოს აი ამ ცვლადმა ჩვენი ნათქვამი პირველი რიცხვი ეს ფორეველში რომ გვაქვს ჩაწერილი ამიტომ გამოიტან ახლა ეს ისევ თავიდან როდესაც დავამთავრებთ ვერში ასრულებს ამის შემდეგ ახლა ჩვენ ისევ უნდა ვკითხოს რომ მეორე რიცხვი მითხარიო ამიტომ ისევ ask for synonyms წამოიღებ და ჩავსვამ და აქ დავწერ მითხარი მეორე რიცხვი და ისევ variable-ში გადავალ და ისევ წამოვიღებ set my variables და ჩავსვამ აი აქ my variable ჩამოვშლი მივუდიდებ მეორე რიცხვს და აი აქ ნოლიანის მაგივრად sensing-ებიდან ჩავწერ answers ანუ ჩვენი გაცემული პასუხი რაც იქნება ანუ ჩვენი ნათქვამი რიცხვი რაც იქნება იმას შეინახავს ეს ცვლადი სახელად მეორე რიცხვი ახლა უკვე პირველი რიცხვი და მეორე რიცხვი შენახული ახლა უნდა დაგვიანგარიშოს ხო ამ შემთხვევაში მაშინ გადავდივართ აქ და ახლა უნდა შევქნათ ისევ ახალი ცვლადი რომელშიდაც იქნება შედეგი უნდა მივიღოთ ამ პირველი რიცხვისა და მეორე რიცხვის ხო ამიტომ ამისათვის გადავდივართ ისევ variable-ში ცვლადებში წამოვიღეთ set my variable ჩავსვით აქ my variable ჩამოშალოთ მაგრამ აქ არ გვაქვს შედეგი შექმნილი ამიტომ ჯერ make variable უნდა შევქმნათ და აქ დავწეროთ შედეგი ან რა თქმა უნდა ქართულა. ოკეი, სწავაც კაპონებ და დავწერეთ უკვე აქ ჩაგვიჩდა ეს ცვლადი. ჩამოშალეთ my variable-ი, დავწერეთ შედეგი და შედეგი რა უნდა მოხდეს? შედეგში რა უნდა მოხდეს, ხო? ესე იგი უნდა მიამატოს პირველი რიცხვი, მეორე რიცხვს, ანუ გადავდივართ ოპერატორებში. და მოგვაქვს აი ეს პლუსის ნიშანი და ჩავსვით მარჯვნიდან მარცხნივ წავიღეთ და როგორც კი თეთრი კონტური გაიკეთა ამ წრემ შიგნით ჩავსვით ეს ბლოკი და გავუშვით ხელი მაუსის მარცხენა ხილას გავუშვით ხელი ახლა აქ და აქ კი უნდა ჩავწეროთ პირველი რიცხვი და მეორე რიცხვი ან უნდა ჩავაგდოთ ცვლადები ცვლადებში ხომ შვენახული გვაქვს უკვე აი აქ შევინახეთ პირველი რიცხვი მივანიჭეთ პირველ რიცხვში რაც შევიტანეთ შევინახეთ ამ პირველი რიცხვის ცვლადში მეორე რაც შევიტანეთ შევინახეთ ამ მეორე რიცხვის ცვლადში და ჩავაგდეთ ესენი აქ კი ბატონო ესენი უკვე შედეგმა მიიღო პირველ რიცხვს დაუმატა მეორე რიცხვი მაგრამ მოდი ახლა ეს გვითხრას ხო თან ჩვენ ამ ვიჩმა ამიტომ ჩვენ შეგვიძლია გადავიდეთ looks კოდებში, წამოვიღეთ say hello და ჩავსვით აქ hello-ს ადგილას კი უნდა ჩავსვათ შედეგი, ანუ ეს ცვლადი, სადაც შენახული გვაქვს შედეგი, აი აქ ჩავაგდეთ ეს, ხოლო გვითხრას მაგალითად 5 წამის განმავლობაში. ახლა მწვანე დროშას თუ დავაჭერთ მოდი ესეც კვერტით გავდავწიოთ ასე. მწვანე დროშას თუ დავაჭერთ, რა მოქმედების ჩატარება გსურს, გვეკითხება, მაგალითად დავწერეთ პლუსი და ენტერი
მითხარით პირველი რიცხვი, მაგალითად 3 და ენტერი, შემდეგ 2 და ენტერი და 5. გამოგვიტან ეს 5 წამის შემდეგ, ნახეთ აქ 5 წამის შემდეგ კიდევ თავიდან შეგვეკითხება. Tu ახლა მინუს ვეტყვით, მინუსი არაფერს არ ისამს, იმიტომ რომ მინუსზე გამრავლებაზე და გაყოფაზე კოდები ჯერ არ დაგვიწერია. Anu tu დაუკვირდებით და ნახეთ, მიხვდებით რომ აი ეს კოდი, იგივე კოდი გვჭირდება გამრავლებაზეც, გაყოფაზეც, მიმატებაზეც, გამოკლებაზეც, უბრალოდ ეს აგვაქვს შესაძლებელი და აი ეს აგვაქვს შესაძლებელი. Ამიტომ ეს ჩვენ შეგვიძლია აქ დავაწკაპუნოთ, აი ამ წერტილში დავაჭიროთ მაუსის მარჯვენა ღილაკს და დავადუბლიკეითოთ. ერთი ისევ დავაბრუნოთ საწყის პოზიციაზე, შიგნით, სადაც იყო. მეორე კი შევცვალოთ. Так დავწერეთ მინუსი. Აი აქ ამ წერტილში დავწერეთ მინუსი. გავადიდოთ კარგად რომ გაჩანდეს მაინც. Აქ მინუსი დავწერეთ, ხოლო აქ ეს ამოვიღოთ. გადავედით ოპერატორებში, წამოვიღეთ მინუსი, ჩავსვით აქ. პირველი რიცხვი ჩავაგდეთ, ოღონდ დაუკვირდით რომ მარჯვნიდან წაიღეთ და მარცხნივ, ანუ მარჯვნიდან მარცხნივ წაიღეთ და როგორც კი ის წრე ოვალი გაიკეთებს თეთრ კონტურს, მაშინ გაუშვით და ჩავარდება. ესეც ამოიღეთ აქ და ჩავაგდეთ შიგნით. ეს კიდევ წავშალეთ. Ახლა სანამ ამას აი აქ ჩავსვათ, მანამდე კიდევ ერთხელ დავადუბლიკეითოთ და ეს ერთი ცალი ჩავსვათ შიგნით. ოღონდ აუცილებლად დაუკვირდით რომ ეს არ უნდა ჩაგესვათ if zen-ში, აი აქ არ უნდა ჩაგესვათ if zen-ის გარეთ, აი ამ ბლოკის გარეთ უნდა ჩასვათ. ახლა გავაკეთეთ გამრავლებას იგივე, ანუ აქ დავწერეთ. ეს ოდნავ ქვემეთ ჩამოვწიოთ, ეს ასე ზევით ავწიოთ, აქ დავწერეთ გამრავლება. Როგორც ისეთ პროგრამირებაში გამრავლება აღნიშნება ფიფქით, ამიტომ ფიფქი დავწერეთ აქ, ასე. Ახლა ეს ამოვიღეთ, წამოვიღეთ აქედან გამრავლება და ჩავსვით. ეს ჩავსვით აქ, ეს ჩავსვით აქ და ამას აი აქ მომკიდეთ ხელი და ჩავსვით მარჯვნიდან მარცხნივ, წავიღეთ და ჩავაგდეთ აქ. დავადუბლიკეითეთ ეს. Anu mouse-ის მარჯვენა ღილაკს აქ დავაწკაპუნეთ, duplicate და ერთი წამოვიღეთ და ჩავსვით აქ. Და რა დაგვჭა ახლა? დაგვჭა გაყოფა, დავაპავზეთ. Ესე იგი აქ დავწერეთ გაყოფა, გაყოფა იწერება პროგრამირებაში drop-ი, ანუ ასე მარჯვნიდან მარცხნივ დახრილი ხაზით. Акац კი შევცვალოთ, ესე წამოვიღეთ აი ეს გაყოფა, акац ოპერატორებში გვიჩენს რომ გაყოფა არის აი ეს. წამოვიღეთ ეს პირველი რიცხვი და ჩავსვათ მარჯვნიდან მარცხნივ. წავიღეთ და ჩავაგდეთ. მეორე მარჯვნიდან მარცხნივ წავიღეთ და როგორც კი თეთრი კონტური გაიკეთა ჩავაგდეთ. ეს კიდე წავშალეთ, ეს ჩავსვათ შედეგში აი აქ. დავაპატარავეთ, ეს ჩავსვით ქვემოთ. აი ეს კოდი გამოგვივიდა სულ, გამრავლება, გაყოფა, მიმატება, გამოკლების, ანუ მარტივი მოქმედებები რომ ჩაატაროს ჩვენმა ვიჩმა კალკულატორის, ხო, შეკრება, გამოკლება, გამრავლება და გაყოფა. აბა გავუშვათ და დავტესტოთ ყველა ოპერატორზე, ხო? მაგალითად, გვინდა მიმატების გაკეთება, ამიტომ დავწერთ პლუს და ენტერს დავაჭერთ, აუცილებლად არ უნდა შეგეშალოთ, მოდი თავიდან გავუშვათ, არ უნდა შეგეშალოთ აქ მაგალითად პლუსი რომ დაწეროთ, შემდეგ სპეისი, ანუ გამოტოვება დაწეროთ, ენტერს დაჭიროთ, არაფერს არ იზამს. სუსტად ეგრე რომ მქონდეთ აქ გაკეთებული, მაგალითად აქ რომ მქონდეთ სპეისი და პლუსი და შემდეგ გავუშვათ, აქ სპეისი და შემდეგ პლუსი დაწეროთ, მაშინ იზამს. ხოლო თუ აქ პირდაპირ პლუს დაწერთ, ხო არ იზამს. ამიტომ აუცილებლად უნდა დაუკვირდეთ რომ აქ უბრალოდ პლუსი, სადმე სპეისები არ უნდა გქონდეთ დაწერილი, რა ბავშვებს ჰქონდათ ესე დაწერილი და არ მუშაობდა კოდი. დავაჭიროთ გაშვებას, რა მოქმედების ჩატარება გსურსო, ანუ მიმატება, გამოკლება, გამრავლება თუ გაყოფა გვეკითხება ჩვენი ვიჩი. მაგალითად მიმატების ჩატარება გსურს, ენტერს დავაჭირო. მითხარით პირველი რიცხვი, მითხარით პირველი რიცხვი 22, მითხარით მეორე რიცხვი, დავწერე 3 და ენტერს დავაჭირე და მივიღე პასუხი 25. აქ ასევე ჩვენ შეგვიძლია რომ დავწეროთ შედეგი არის 25. აი მაგალითად ეგეც დავწეროთ, ახლა უბრალოდ გავაგრძელოთ შემოწმება. დავწერეთ მოქმედების ჩატარება და გამოკლება, მინუსი დავწერე და დავაჭირე ენტერს. მითხარი პირველი რიცხვი მაგალითად 10, მითხარი მეორე რიცხვი მაგალითად 5 ან 6 სიტყვაზე, ენტერს დავაწკაპუნე და
გამომითვალა რომ 4 არის ამათის წყაობა. კარგი, შემდეგ აქ ჩავატაროთ გამრავლება, ანუ აქ ავკრიბე კლავიატურაზე, ავკრიბე გამრავლება, ანუ 50 enter დავაჭირე და 2 გამრავლებული სიტყვაზე 6-ზე enter და მივიღე 12. Da, ca opat ceva tarot, ahla, barem, hut, am și mocmedevi ce trebuie acum, da, ca opan, enter, mithari, irveli, ritzvi, magalitat, ot, da, huti, enter, mithari, meore, ritzvi, magalitat, vut, hrat, amas, huti, enter, da, asuhi, ca mogui, tvala, huti, anul sa huti, hut, ce ca opan, mi-i vet, huti. Ahla, tu, nahet, anedrușa, rom, da, vacher. Ak gvaqs bolo ritsqvebi rats gvaqs dazerili, kho, amitom es bolo ritsqvebi rom ari qos damaxsorebuli amisatvis chven tavshi unda gavanulot qvela feri anu variable-shi gadavedit da tsamoviget set my variable, set my variable da iser set my variable. Miutitot pirveli ritsqvi, miutitot ak meore ritsqvi და მივუთითოთ შედეგი, ანუ როდესაც ახლა მწვანე დროშას დავაჭერ, ესენი განულდება, მაგალითად მინუსი 15, 6 და 9. ამის შემდეგ 5 წამში ისევ განულდება, ნახეთ, აი ისევ განულდა აქ და შემდეგ თავიდან ვიწყებ მოქმედებების შესრულებას. კიდევ ან ვახსენე რომ აქ ბოლოს შედეგი რომ არ დამიწეროს, პირდაპირ რიცხვი რომ არ დამიწეროს, აქ შეგვიძლია მივცეთ გადავედით ოპერატორებში, მივცეთ აქ join-ი, join-ი აბა სად არის? აი join app ნენე ჩავსვათ აქ, აქ დავწერეთ შედეგი 2 წერტილი, აქ შეგვიძლია space-ი დავწეროთ და შედეგი ჩავსვათ აქ. ეს ახლა იმუშავებს მხოლოდ მიმატებაზე, გავუშვათ მიმატება, ესე იგი 14 3 და შედეგი არის 17, მაგრამ ეს არ იმუშავებს ახლა მაგალითად გამოკლებაზე. 13 5 და პირდაპირ 8. თუ გვინდა რომ გამოკლებაზეც იმუშაოს, აი ეს კოდი რაც ჩვენ ჩავწერეთ Ctrl C, ანუ ეს კოდი უნდა ჩავსვათ ყველგან, აი ეს შედეგი უნდა ამოვიღოთ, ჩავსვათ აი ეს, ეს დავშალოთ. აი აქაც შედეგი ამოვიღოთ და წკაპ და წკაპ და Ctrl V ამოვიღეთ და ამ join-ის ადგილას ჩავსვით აი ეს. ახლა იმუშავებს ყველაზე, მაგალითად იყოს გამრავლება 12 გამრავლებული 2-ზე 24. კარგი, აქაც შეგვიძლია დავწეროთ რომ დავწეროთ მაგალითად which დავაწკაპონოთ სახელი და დავწეროთ which კალკულატორი. კარგი, შეგვიძლია აქ შევინახოთ, save now-ს დავაჭიროთ, შემდეგ აქ გადავიდეთ და აქ შეგვიძლიათ უკვე ნახოთ თქვენი შექმნილი პროექტები, აი ეს გვაქვს, ეს პროექტები გვაქვს შექმნილი ჯერჯერობით, რაც YouTube-ის არხზე მაქვს დადებული, ჩემს YouTube არხზე, რომელსაც ქვია ლევანი მასწი.